დავამატოთ. დავიდოთ მუხლის ქვეშ. ავჭიმოთ ტერფი ჩვენსკენ. ვაწვევით მუხლს ქვემოთ, ამ დროს ხდება კვადრიცეპსის აქტივაცია, ტერფი იჭიმება ჩვენსკენ და წვივის გასწვივაც ხდება კუთვის ჩართვა. მუხლი არის ჩაკეტილი, დაცული. ისევ ავწიეთ, ამ სუნთქვა და დავაწექით კარგად. გაიმეორეთ დაახლოებით 10 ჯერ. მეორე ვარიანტი. გავაკეთოთ კედელთან. შეგიძლიათ მცირე ჩაჯდომით დაიწყოთ, ნელა-ნელა ჩავდივართ, მიაქციეთ ყურადღება, რომ მუხლი არ გასცდეს თითის წვერს და 90 გრადუსი უნდა შეადგინოს მუხლის კუთხე. გავჩერდეთ 20-30 წამის განმავლობაში. დავაბიჯოთ ფეხის ტერფი ისე, რომ მცირე თითი ნექათითი და ქუსლი იყოს კარგად დაფიქსირებული სამკუთხედის ვარიანტში. მუხლი არ გაჭიმოთ ძალიან, ოდნავ ჩაკეტილი დატოვეთ. ან გვაქვს ფეხის ტერფი ან წვივზე, ან ვარწაკის შიგნიდან. აი აქ მუხლის არეში არ მიაბჯინოთ. შემთხვევაში გავაკეთოთ ვარწაკზე. ვცდილობთ, რომ კარგად გადაანაწილოთ ფეხის ტერფზე დაწოლა. ხელები ნამასტეს პოზიციაში, გონგერდი გამართული და ვჩერდებით დაახლოებით 15-20 წამი.